რაკი ზოგადი საუბარი არის მაინც მეტნაკლებად დღეს მიახლოვებული თქვათ პროფესიასთან. ცხადია რომ მე მხოლოდ ალბათ მონოლოგით არ შემოვიფარგლები და თქვენ თუ კი გაგიჩნდებათ რაიმე შეკითხვა ან მიმართულება კონკრეტული თქვათ მითხარით ან აგერ ქალბატონი ნინოც აქ არის შეკითხვებზე პასუხის გასაცემად მზადყოფი და მეც აქ ვარ. ასე რომ ეს არის ძალიან კარგი. თავისთავად რაზეც ქალბატონმა ნინო მისაუბრა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი დღევანდელი რეალობისთვის, ლიტერატურული, კინემატოგრაფიული თუ სხვა, იმიტომ რომ მართლაც ხშირად პრობლემა დგას გამომსახველობითი ფორმების დამაჯერებლობისა თანამედროვე ქართულ პიესაშიც, სცენარშიც და კინოშიც, თუ კი ჩვენ კინოზე ვსაუბრობთ. მე დღეს უფრო დრამატურგიაზე ვისაუბრებ, მაგრამ თავისთავად ის ამოსავალი წერტილი ნებისმიერი ხელოვნებისა, რომელიც ამბის თხრობითა და ამბის გადმოცემით არის დაკავებული, ეს კომპონენტები თუ არ არის ერთმანეთთან მოსული ჰარმონიაში, გულისხმობ თემის, შინაარსის და ენის ერთობლიობას, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთს ბუნებრივად ასაზრდოებდეს და არ გვიჩნდებოდეს განცდა რომ რაღაცა ხელოვნურ კონტრასტებთან გვაქვს საქმე, სადაც სიუჟეტი არის ალთას და პერსონაჟი სხვაგან და ენა სრულად არ შეესაბამება იმ პერსონაჟს, რომელიც მოფიქრებული ყავს ან რეჟისორს ან სცენარის და ხშირ შემთხვევაში პერსონაჟები სულ სხვა ენით მეტყველებენ და არა იმ შესაბამისი ენით, რომელიც თქვათ პერსონაჟთან არის, ასე ვთქვათ, დაკავშირებული და სხვა და სხვა. ამიტომ მე გთხოვდით რომ თქვათ რაღაცა უფრო კონკრეტიკისკენ რომ წავიდეთ, თქვენს რაღაცნაირად შემომეხმიანოთ ხოლმე. თანამედროვე ჩვენ რეალობაში ეს ძალიან კარგია რომ თვითონ სცენარის კუთხით რაღაცა უფრო კონკრეტული საუბრები დაიწყება, იმიტომ რომ მე როდესაც წავრობდი სასცენარო ფაკულტეტზე თეატრალურ ინსტიტუტში, ეს იყო 90-იანი წლების ბოლო, ჩვენ ყავდა გადასარევი პედაგოგი ერნო მახვლედიანი, ძალიან ცნობილი კინო დრამატურგი და მწერალი, რომელიც ასე ვთქვათ ერლო მახვლედიანში მწერალი დაჩაგრა ერლო მახვლედიანმა სცენარისტმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო მიჰქონდა კინოს მისი ცხოვრებისა და ბიოგრაფიის, მაშინ როდესაც ეს ადამიანი იყო ძალიან საინტერესო, უნიკალური შეიძლება ითქვას რაღაც კუთხით პროზაიკოსი, რომანისტი, მეიგავეც შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ცნობილია მისი ალბათ ყველა თქვენგანისთვის რომანი, ისეთი პარაბოლარული, ანუ იგავური რომანი ვანო და ნიკო, რომელიც სრულიად განსხვავდება ვანო და ნიკოს ასე თქვა ესთეტიკა იმ კინო ესთეტიკისგან პრინციპში, რომელსაც თქვა ერლო მახვლედიანი აღწერდა თქვა კინოენით, მაგრამ ნუ ეს სხვა საკითხია ხო. და აი როდესაც მე ჩვენ ის გვასწავლიდა პრინციპში, ეს იყო ძალიან არასისტემური ხასიათი, იმიტომ რომ მოგეხსენება დრო იყო ისეთი რომ არავის კინო ასე ვთქვათ არ აღელვებდა, ნუ უბრალოდ სოციალური და ეკონომიური პოლიტიკური სრული კოლაფსის პერიოდი იყო მოგეხსენება, თუმცა ამას თავისი ხიბლიც ჰქონდა და საინტერესოც იყო, იმიტომ რომ მაშინ შეაგროვებდი ძალიან ბევრ ამბავს, ძალიან საინტერესოს და ყოველთვის ძალიან საინტერესოა ის ეპოქა და ის დრო, როდესაც რაღაცების ფორმაცია, რაღაცების კონკრეტიზაცია ხდება და რაღაცეები ცვლილებების პერიოდში იღებენ ფორმებს სხვადასხვას. ანუ როდესაც ერთი დრო, ერთი ეპოქა მთავრდება და იწყება რაღაც ახალი. ამიტომ თუ ადამიანს რაღაცა დაკვირვების უნარი აქვს და თუ ის ორიენტირებულია რომ დააკვირდეს საკუთარ თავსაც, გარემოსაც, ადამიანებსაც და საერთოდ დროს, ის ძალიან ბევრ რაღაცას მოიპოვებს ამისათვის. ამიტომ ამ ხრივ ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ პრაქტიკული თვალსაზრისით რასა აი ამით სარგებლობ, სწორედაც 90-იანი წლებით პრინციპში იკვებება ქართული კინემატოგრაფი, რაც უკვე პრინციპში ცოტა მოსაწყენიც კი ხდება. ხშირად, იმიტომ რომ ხდება ცოტა სტერეოტიპების გამეორება და არა რაღაცა სიახლის ძიების სურვილი. თუმცა ეს კიდე სხვა საკითხია. ხო და იმ დროს ჩვენ შეიძლება გვეწერა რაღაც სცენარები, მაგრამ შეუძლებელი იყო რომ ეს გადაღებულიყო კინოთ. ხა მაგალითად ჩვენი ფაქტობრივად თანაკურსელი ოპერატორები თეატრალურ ინსტიტუტში, ისინი მუბრები კამერა არ ქონდათ და მე მახსოვს ცნობილი მათი მასწავლებელი ლექტორი, ცნობილი ამბავი იყო, კამერის ობიექტივს უხატავდა ხოლმე დაფაზე. წარმოიდგინეთ რომ ეს არის კამერა.
და აი აი ეს არის ობიექტივი და ეს ყველაფერი დაღადა, ნუ მხოლოდ და მხოლოდ წარმოსახვის ამარა იყო დარჩენილი, ასე ვთქვათ, ოპერატორი თუ სხვა თუ სხვა. თვითონ მე სცენარის სპეციფიკაზე დღეს არ გელაპარაკები, უფრო სპეციფიკური საკითხი ალბათ, უფრო კონკრეტული როცა იქნება ლექციები. машин უფრო დავიწყებთ ლაპარაკს, იმიტომ რომ სცენარი მიუხედავად იმისა, რომ ლიტერატურული მაინც ასე თუ ისე ნაწარმოებია, ბოლო-ბოლო დიალოგთან ან აღწერილობასთან გვაქვს საქმე, ეს სცენარი თავისთავად ვერ ჩაითვლება სრულყოფილ ლიტერატურულ ტექსტად, იმიტომ რომ სცენარი უნდა იქცეს კინოთ, კინოდ უნდა ამეთყველდეს. და იმ შემთხვევაში სცენარი შეიძლება ჩაითვალოს ასე თქვა რაღაცა დასრულებულ სახელოვნებო პროდუქტად. ხომ და სრულიად განსხვავდება ჩემი აზრით, ჩემი გამოცდილებით იმ სპეციფიკისაგან, რომელიც შეიძლება იყოს ახასიათებდეს პიესას, თეატრისტვის დაწერილ ტექსტს ან საერთოდ სხვა ჟანრის ტექსტს, მაგალითად რომანს ან როა თქვა ნოველას ან სხვა და სხვა, მეტყველო სრულიად სხვა სპეციფიკა. ჯერერთი ყველაფერს თავი დავანებოთ, სცენარისტი არასოდეს არ არის მარტო დარჩენილი თავის სცენართან. და მას ყოველთვის თავზე ადგას როგორც ბოროტი დედინაცვალი რეჟისორი. ან კეთილი მშობელი, არ ვიცი. გააჩნია როგორ და ის არასოდეს არ არის თავისი ტექსტის ამარა დარჩენილი, იმიტომ რომ კინო საბოლოო ჯამში რასაკვირველია არის რეჟისორის, ჩემი აზრით, რეჟისორი არის აი ეს ასე ვთქვათ, მთავარი ელემენტი, რომელიც აკუმულირებას ახდენს სხვადასხვა პროფესიული გამოცდილებებისას და შედეგად, აი ამის შედეგს გვაწვდის და სცენარი არის ძალიან მნიშვნელოვანი, გადამწყვეტი, შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც ვიმეორებ არ უკარგავ მნიშვნელობას, მაგრამ კომპონენტი და ეს კომპონენტი ბუნებრივია არ არის აი ამ კომპონენტად ყოფნა არ არის ხშირად კომფორტული სცენარისტისათვის, იმიტომ რომ ის ყოველთვის ახდენს რევიზიას თავისი ტექსტისას, დიალოგისას, ეპიზოდისას რეჟისორთან და რეჟისორს უნდა მოარგოს, რეჟისორი უნდა მოერგოს, რეჟისორმა უნდა გაითავისოს და რეჟისორისგან უნდა მიიღოს იმპულსები სცენარისტმა იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, საბოლოოდ მიიღოს ის შედეგი, რა შედეგიც გამოჩნდება ეკრანზე. დრამატურგი ავტონომიური მოვლენაა. რასაკვირველი მასაც უწევს რეჟისორთან ურთიერთობა, მაგრამ პიესა არის მაინც ავტონომიური ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც ცალკე შეიძლება ცხოვრობდეს, მრავალჯერ ინტერპრეტირდეს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შექსპირი იქნება, ჩეხოვი იქნება თუ ნინო, რომელიც ჩუმად პიესებს წერს, მისი პიესები შეიძლება, მათი პიესები დაიდგას მრავალჯერ სხვადასხვა ინტერპრეტაციით. მაშინ როდესაც სცენარი როგორც წესი გადაიღება ერთხელ, ერთი რეჟისორის მიერ. Ну, მე გამიგია უიღბლო სცენარისტების ამბავი, რომელიც წლები, ათწლეულები დადიან საქაღალდეში თავისი სამწუხაროდ დამწნილებული სცენარებით, მაგრამ ну, როგორც წესი ახლა კარგი სცენარი, კარგი რეჟისორის ხელში როდესაც ხდება, ეს სცენარი ბოლოს უნდა გამოვიდეს კინოთ. ანუ ნაკლები შანსი ახლა არის შემთხვევები, როდესაც სცენარები, ანუ კინოს მიხედვით დაუდგამთ სპექტაკლები. ახლა თქვენ გზაგიგიათ ალბათ ხშირად ამ ასეთი მაგალითება. ეს როგორც წესი არ არის პრეცედენტული და არის ხოლმე გამონაკლისი. ანუ პიესის შემთხვევაში ეს ავტონომიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ცალკე კომპონენტია. Ну ახლა აღარ ვლაპარაკობ თქვათ სხვა ჟანრებზე ლიტერატურულ. რაც შეეხება, არ ვიცი ახლა დღევანდელი რეალობის ანალიზს ალბათ დიდხანს არ გავუყვები, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ვისაუბრებთ ამაზე. შემდეგ რა პრობლემები აქვს თანამედროვე ქართულ სცენარს ან ქართულ კინოს ან სატელევიზიო კინოს, სადაც ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე წარმატება, ხშირად არის სპონტანური დამთხოვების შედეგად, რაღაცები უნდა დაემთხვას და ეს არ არის დაკავშირებული სისტემასთან, არამედ რაღაცა გარკვეულ მობილიზებასთან, კონკრეტული ჯგუფის, კონკრეტულ თემასთან და ეს კიდე ცალკე კვლევისა და კვლევის საგანია. ზოგადად, თუ კი ჩვენ დრამატურგიაზე და დრამატურგის პრინციპებზე ვისაუბრებთ, ორი სიტყვით შესავლის სახით რო გითხრათ, მოგეხსენებათ, რომ დრამატურგიაში ალბათ ყველაზე დიდი ავტორიტეტი და ლიტერატურაში ჩემ სტუდენტებთან ხშირად მისაუბრია ამაზე, ალბათ არის არისტოტელე,
რომელიც ალბათ უმრავლესობა თქვენგანს საკითხული აქვს, ან თუ არა აქვს საკითხული, ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თუ კი სპეციფიკურად ხარ დაინტერესებული ამ ჟანრით, საერთო დრამატურგით, ლიტერატურით, ან სცენარით, ხომ? ანუ ამბისთხრობით. არისტოტელეს პოეტიკა არის ერთგვარი სახელმძღვანელო ჩვენთვის, ის ჩვენი დიდი კოლეგაა, ალბათ ყველაზე ავტორიტეტული ამ ჟანრში და საერთოდ არისტოტელი არის ძალიან მრავალფეროვანი ავტორიტეტი, იმიტომ რომ ის წერს როგორც დრამატურგიის პრინციპებზე, ასევე ის წერს მეტაფიზიკაზე, ფიზიკაზე, პოლიტიკაზე, ანუ ფაქტობრივად სფერო არ არის, რომელსაც ის არ შეხებია, მაგრამ ჩვენთვის ის საინტერესოა სწორედაც რომ პოეტიკით, სადაც ის აღწერს და ხსნის ჟანრების წარმოშობის და ჟანრების რაობის ამბებს. ანუ რა არის ტრაგედია, რა არის კომედია, რა არის სატირა, რა არის კონკრეტული პიესების მაგალითზე როგორ ინტერპრეტირდება და როგორ მოიყოლება, ასე ვთქვათ, როგორ ხდება თხრობა ერთი და იგივე სიუჟეტის სხვადასხვა დრამატურგის მიერ, რომელიც არის ძალიან საინტერესო და პრინციპში არისტოტელე არქმევს პირველად, ესე იგი ჩვენ თაღრიცხვამდე სამი საუკუნით ადრე, 23 საუკუნის წინ, პირველად არქმევს სახელებს მეცნიერი, აი ამ მნიშვნელოვან სახელოვნებო დარგს, დარგებს მე ვიტყოდი. ბუნებრივია ის საუბრობს ტრაგიკოსების მაგალითებით, საიდანაც საერთოდ იწყება დრამატურგია მოგეხსენებათ, ის ემყნობა და ეყნობა ესქილეს, სოფოკლესა და ევრიპიდეს, იმ ტრაგიკოსებს, იმ დრამატურგებს, რომლებიც დღემდე არიან მიუწვდომელნი, ალბათ ნებისმიერი დრამატურგისათვის, იმიტომ რომ და საერთოდ მწერლისათვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი კოლოსები, რომლებიც როგორც ძალიან სწორედ შენიშნავენ ხოლმე კრიტიკოსები, ისინი აქტუალურები კი არ არიან, არამედ არიან მუდმივები. ამიტომ მათი აქტუალობა ხშირად პირობითია, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის თანადროულები არიან, რა კი მათი სიუჟეტები, მათი ამბები ეხმიანებიან არამხოლოდ რაღაც მნიშვნელოვან ტრაგედიებს, რომელიც შეიძლება ადამიანს თავს გადახდეს, არამედ რეფლექსებს, ჩვენს ინსტინქტებსაც კი, რომელიც იჭრება ჩვენს ფსიქოლოგიაში, იჭრება სოციოფსიქოლოგიაში, იჭრება ისტორიაში და სხვა. აი არისტოტელე კი გეუბნება, რაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია ამისა, ისე დრამატურგიისთვის კარგი იქნებოდა, რომ მომხსენებელი იქით იჯდეს და აქეთ იყოს დარბაზი, მაგრამ არა უშავს. ხო და პრინციპი არის ძალიან მნიშვნელოვანი არისტოტელესთან, რომ არისტოტელე ახლა ძალიან დრო არ გავართულო ჩვენი საუბარი, პრინციპში გვეუბნება, რომ არსებობს მხოლოდ რამდენიმე ამბავი, რომელსაც კაცობრიობა გვიყვება და ჩვენ მუდმივად ვცდილობთ ამ ამბების ინტერპრეტირებას. ანუ შეიძლება არის მხოლოდ რამდენიმე ამბავი, რამდენიმე თემა და ჩვენ ვუტრიალებთ ამ თემას, როგორც პლანეტები, მზეს, ხო? და ხან ასე მოუყვებით, ხან ასე შევხედავთ ამ ამბავს, ხან ისე შევხედავთ ამ ამბავს, ხო? და ის კონკრეტულ ამბებზე ლაპარაკობს, რომლებიც ინტერპრეტირდნენ, რომლებიც მოყვეს აი ამ დიდმა დრამატურგებმა. და ის უპირველეს ყოვლისა უტრიალებს შესაძლოა თქვათ ატრიდების მითს, რომელიც ალბათ უფრო რეჟისორებისთვის, დრამატურგებისათვის ცნობილია, ანუ აგამემნონისა და მისი ოჯახის ისტორიას, რომელიც ცნობილი არის ჰომეროსის ილიადადან და ოდისეიდან, ალბათ ყველაზე პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ლიტერატურული ტექსტიდან, რომელზე დგას საერთოდ ევროპული ლიტერატურა, საერთოდაც საკაცობრიო ლიტერატურა, ხომ? 28 საუკუნის წინანდელი პოემით საზრდოობენ ეს ავტორები, სადაც იქ ვთქვათ ჰომეროსი თუ კი რაღაცნაირად რომელიღაც ამბავს დიდხანს არ უჩერდება, აი ეს ამბავი შემდეგ მასალათ არის გამოყენებული იგივე ან ესქილეს ან სოფოკლეს მიერ. და ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს ერთი მცირე მონოლოგი და შემდეგ ამ მცირე მონოლოგიდან წარმოქმნას და დააშენოს ამ მონოლოგს უშველებელი პიესა და პიესების მთელი, ასე ვთქვათ, ათეულობით პიესა დაიწეროს, ხო? ვთქვათ იგივე აგამემნონის აჩრდილის ცნობილი მონოლოგი, როდესაც ოდისევსი ჩადის საიქიოში 10 წლიანი ტროას 10 წლიანი ომის მერე და ის ნახულობს გარდაცვლილებს და მან არ იცოდა, რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა სანამ ის ომში იყო, მაგალითად ის შეხვდება თავის გარდაცვლილ დედას საიქიოში და ის ცოცხალია ამ დროს, ანუ ფიზიკური სხეული ჩადის საიქიოში, ხომ? იქ მას ეცხადება ტროას ომიდან დაბრუნებული და გამარჯვებული აგამემნონი, გაერთიანებული ბერძნული ლაშქრის მეფე, რომელიც ცოცხალი დატოვა ოდისევსმა
ტროას აღების შემდეგ და მოგეხსენებათ რომ ოდისევს კიდევ 10 წელი დაჭირდა იმისათვის რომ დაბრუნებულიყო თავის სამშობლოში ითაკაში და ამ დაბრუნების თუ ვერ დაბრუნების პროცესში ის აღმოჩნდება მეორებ ჯოჯოხეთში ჰადესში და იქ მას გამოეცხადება აგამემნონი ეს მისთვის შოკია იმიტომ რომ მას გონია რომ ცოცხალი აგამემნონი და ის დახვდება მას მკვდართა შორის და აგამემნონი მოუყვება ისტორიას თუ როგორ დაბრუნდა ის სახლში ტროას აღების შემდეგ როგორ ჩამოიყვანა კასანდრა ჰექტორის და ფაქტობრივად საყვარლად როგორც ნაალაფარი ომში გამარჯვების შემდეგ და როგორ მოხკლა ის იმ ღამესვე მისმა ცოლმა რომელიც მას 10 წლის განმავლობაში ელოდა კლიტემნესტრამ თავის საყვარელ ეგისტოსთან ერთად. აი ეს არის პატარა მონოლოგი, რასაც გვიყვება ჩვენ აგამემნონი. აი ეს გახდა საფუძველი რომ ესქილეს დაეწერა უმნიშვნელოვანესი ალბათ საკაცობრიო ისტორიაში დღემდე ამ პიესით საზრდოობთ ჩვენ და ამ ტეტრალოგიით ანუ სამი პიესისგან შემდგარი ნაწარმოებით რომელსაც მოგხსენება თქვია ორესტეა სადაც არის მოყოლილი აგამემნონის ანუ ატრიდების ოჯახის ამბავი აგამემნონის სიკვდილი შემდეგ ორესტესის მისი შვილის დაბრუნება შვილი რომელიც შურს იძიებს დედაზე მამის მკვლელ დედაზე კლიტემნესტრაზე ელექტრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამას ჩვენ ხშირად ვუბრუნდებით ხოლმე როდესაც საუბრობთ ასე თქვა დრამატურგის საწყისებზე ან რომელიმე სხვა ამბავი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საწყისები სოთაშორის საწყისებზე ესეთი ტრაქტატიც აქვს არისტოტელეს საწყისების შესახებ მას აქვს ფილოსოფიური ძალიან დიდი გამოკვლევა მაგრამ აი ამ შემთხვევაში პოეტიკაში და პოეტიკის პირველ ნაწილში და რატომ პირველ ამას შეგახსენებთ ალბათ ლიტერატურით მოყვარულ დაინტერესებულ ადამიანებს არისტოტელეს პოეტიკის პირველი და მეორე ნაწილის ასევე ლიტერატურული ვერსიების შესახებ გარკვეული წარმოდგენა აქვს თუ არა და შეგახსენებთ ახლავე. ყოველ შემთხვევაში პოეტიკის პირველ ნაწილში არისტოტელე სწორედაც რომ აი ამ პიესების საფუძველზე უპირველეს ყოვლისა ის ლაპარაკობს ესქილესე და ლაპარაკობს სოფოკლეზე, როგორც ალბათ ამ ჟანრის სრულმყოფელზე, ანუ ავტორზე რომელმაც გარკვეულ სრულმყოფელ დონემდე აიყვანა ჟანრი, დრამატურგიის ჟანრი, ამბის ხრობის ასე ვთქვათ კუთხით და არისტოტელეს მოხავს როგორც ეტალონი დრამატურგიისა, ამბის აწყობის, კომპოზიციის და რაც მთავარია ამ კომპოზიციაში მაქსიმალური ასე ვთქვათ მობილიზაციისა, სადაც დრამატურგი ერთი წუთით არ უშვებს მკითხველსა და მაყურებელს იმისათვის რომ ის მოდუნდეს და მუდმივად ასე ვთქვათ მანიპულაციის ქვეშ ყავს მაყურებელი ავტორს და ეს პიესა არის მოგეხსენებათ ოიდიპოს მეფე სოფოკლესი რომელიც ითვლება აი არისტოტელესგან მიერ ასე ვთქვათ შემოთავაზებული მისი ეს დეფინიცია ალბათ დღემდე ითვლება სრულყოფილ თეატრალურ ტექსტად. უბრალოდ კი პიესად, მოდი ასე ვთქვათ, ამბად რომელიც მთელი აი ამ რამდენიმე გვერდის განმავლობაში, როდესაც ოიდიპოსი ცდილობს რომ გაარკვიოს სინამდვილეში რა შეარის დამნაშავე და მოგეხსენებათ ოიდიპოსის დანაშაული მდგომარეობს იმაში რომ ისე რომ არიწოდა მოკლა мама და მან არიწოდა რომ ეს იყო мама და ცოლად შეირთო დედა იზო რომ მან არიწოდა რომ ეს იყო დედა იმიტომ რომ მას ბავშვობაში უწინასწარმეტყველეს რომ ის და დედას მოკლავდა და мамаს და ამიტომ გაიქცევა უბრალოდ მოიშორებს მას ნამდვილი мама და საბოლოო ჯამში სხვა გაზრდის და შემდეგ როდესაც გაიზდება და ამ წინასწარმეტყველებას გაიგებს ხომ ოიდიპოსი ფიქრობს რომ მისი დედობილი და მამობილია ნამდვილი დედა და мама ამიტომ მათ გაიქცევა და შემდეგში რომ გაიქცევა მივა ნამდვილ დედასთან და მამასთან, ობედისერას ვერ გაიქცევა. ეს სხვა საკითხია, ხომ? და ეს კონტექსტი ამ პიესაში არ ჩანს. ანუ უკანა ამბავი კონტექსტი ვიმეორებ ეს ამ მნიშვნელოვანია, ყოველთვის, ოდესაც ამ დრამატურგიას ჩვენ ვეცნობი და საერთოდ ლიტერატურისთვის კონტექსტს აქვს გადაწყვეტილი მნიშვნელობა, როგორც საერთოდ ყველაფრის, საერთოდ ხელოვნება საზრდოობს და არსებობს აი ამ კონტექსტებში. ეს კიდე ალბათ ჩვენ მიგვიყვანს პოსტმოდერნიზმის თემამდე. ერთი სიტყვით ოიდიპოსის კონტექსტი პიესაში არ ჩანს. პიესაში ჩანს უკვე მეფე ოიდიპოსი, რომელიც არის ქმარი საკუთარი დედისა, იოკასტესი და ოიდიპოსი მთელი პიესის განმავლობაში სვამს შეკითხვებს. და ეს შეკითხვების დასმის დრამატურგია თურგუც დილობს ოიდიპოსი ჭეშმარიტების დადგენას
საკუთარი დესტრუქციის და საკუთარი ცხოვრების დესტრუქციის ხარჯზე, იმიტომ რომ ოიდიპოსის ყოველი შემდგომი შეკითხვა და ამ შეკითხვაზე მიღებული პასუხი მას უნგრევს რეალობას, ის ხვდება რომ ამ შეკითხვებით ის მიდის კატასტროფისკენ, მაგრამ მას ამოძრავებს ინსტინქტი ჭეშმარიტების დადგენის. ის უკომპრომისოა ჭეშმარიტების დადგენის კუთხით. და სოფოკლე რას აკეთებს? სოფოკლე ახდენს მაქსიმალურ მობილიზებას ექსტრემალურობის, რაც გადამწყვეტია საერთო დრამატურგიაშიც, პრინციპში ლიტერატურაშიც და ნუ განსაკუთრებით კი ანტიკურ დრამატურგიაში, როდესაც დრამატურგი გვიყვება იმას და ანტიკური დრამატურგი, ძველი ბერძენი დრამატურგი გვიყვება სწორედ იმას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რაც ყველაზე საინტერესოა, ბანალურად რომ ვთქვათ, რაც ყველაზე მძაფრია, რაც ყველაზე დიდ შთაბეჭდილებას მოახდენს ჩვენზე და რაც ყველაზე მთავარი, ეს ალბათ შემდეგ და შემდეგ უფრო გავარჩევთ ამ ტერმინს, რაც იქნება მაყურებლისათვის და მკითხველისათვის კათარზისის მატარებლობის შემცველი. ანუ რომ გაიაროს ადამიან, რომელიც ამ ამბავს ეცნობა, გაიაროს კათარზისი ამ ამბავთან ერთად. გარკვეული სახის განწმენდა, პირდაპირ ესე შეგვიძლია მოვთარგმნოთ ეს ბერძნული სიტყვა, მაგრამ იმდენად დიდი იყოს იდენტიფიკაცია ამბავთან. ან ემოციური, ან ფილოსოფიური, ან ფსიქოლოგიური, ან სოციალური, ხომ? რომ რაღაცა კუთხით გარკვეული ტრანსფორმაცია განიცადოს ან კონკრეტულმა ადამიანმა, ან საერთოდ სოციუმმა, რომელსაც მას ასე უყვებიან ამ ამბავს. როგორც თქვა, თავის დროზე მოუყვა 25 საუკუნის წინ სოფოკლემ ოიდიპოს მეფე. ან თქვა, ევრიპიდემ მედეა თავის თანამედროვეებს, ან იგივე ესქილემ ორესტეა და სხვა და სხვა. და ეს ექსტრემალურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს მაქსიმალიზება ემოციის, ამბისა, როდესაც არცერთ პრინციპში რეპლიკაში, არც ერთ ეპიზოდში სოფოკლე არ ასვენებს მკითხველსა და მაყურებელს. რიტმის სულა კიდე სხვა საკითხია, ამაზე ცალკე ალბათ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ რიტმები იცვლება იქ, ამ როგორც ყველა პიესაში. მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, სოფოკლეს კლასიკური მოდელი აქვს აღებული პიესისა, ეს არის ამ პიესას უწოდებენ ალბათ პოლემიკურ პიესას, არა მხოლოდ საკამათოს, არამედ თვითონ პოლემიკაზე აწყობილ სიუჟეტს, სადაც არის ასე თქო, შეკითხვა, პასუხი, კამათი, კამათობენ. როგორც თქვა ევრიპიდე, შემდეგ ალბათ თეატრის რეჟისორებს უკეთ მოეხსენებათ, უფრო ღრმად არიან შესრულები ახა. ანტიგონეს მაგალითი, ასევე სოფოკლეს მეორე სხვა პიესა, სადაც ასევე კრეონისა და ანტიგონეს მაგალითზე ჩვენ ხვდებით, როგორ შეიძლება რომ ხან ერთმა მხარემ დაჯაბნოს მეორე, ძალიან ძლიერი, და შემდეგ მეორემ დაჯაბნოს უეცრად პირველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ, როდესაც სოფოკლეს ოიდიპოზე ვლაპარაკობთ, მართალია ეს ცოტათი ირონიული შეფასება, მაგრამ სულ მახსენდება და ხშირად ვიხსენებ ხოლმე გაბრიელ გარსია მარკესის განსაზღვრება, შთაბეჭდილება სოფოკლეზე, როდესაც მას ეკითხები, რომ რომელი დეტექტივი უყვარს მას საერთოდ. ის ამბობს, რომ მას არ უყვარს დეტექტივის ჟანრი, მაგრამ უყვარს ოიდიპოს მეფე სოფოკლესი. რატომ მას ეკითხებიან? ის პასუხობს: იმიტომ, რომ გამომძიებელი ბოლოს აღმოაჩენს, რომ დანაშავე ყველაფერში არის თვითონ. ანუ ის, ვინც იძიებს, ის ვინც უნდა გაარკვიოს სად არის დამნაშავე, მეტყვი შეკითხვა ხო ეს არის ოიდიპოსში, სად არის დამნაშავე? არც უშვებს, არც უშვებს, რასაკვირველია, და მთელი ამ პიესის განმავლობაში ეს არის ბრძოლა დაშვებასა და არ დაშვებას შორის. და როდესაც უკვე ხვები ხვდებიან, რომ ის ანგრევს იმ რეალობას, რა რეალობაც არამხოლოდ მისი სიმშვიდისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ საერთოდ თებესთვის, ამ სამეფო ოჯახისთვის, საერთოდ ამ ქალაქისათვის, ხომ? მას ნელ-ნელა ცდილობენ უკვე პიესის ბოლოსკენ, რომ გააჩერონ სხვა პერსონაჟები, იგივე იოკასტე, მისი დედა და ცოლი, რომელიც ინტუიტიურად ხვდება, აი ფინალამდე რამდენიმე ხნით ადრე, რომ ოიდიპოსი უკვე ისეთ სიღრმეში შევიდა, რომ ეს სიღრმე აღარაფერს ქვასქვაზე აღარ დატოვებს, თუკი ასეთივე უკომპრომისობით დასვავს კიდე შეკითხვებს და იუკასტეს ცდილობს მის გაჩერებას. ეს არის სულეთ უნიკალური ეპიზოდი სოფოკლეს ამ პიესაში, სადაც აი ეს ადამიანური ელემენტი, აი ბოლოჯერ ამოსკდება, აი ამ პიესაში, რომ მოგეხსენებათ, იუკასტა შემდეგ თავს იკლავს, თავს ჩამოიხრჭობს, ოდესაც ის გააცნობიერებს ოიდიპოსის მეშვეობით თუ რა გადახდა მას. და აი ეს გამოძიების, აი ეს პოლემიკის, ეს ძალიან გააზრების სინამდვილეში რაობის,
ამიტომაც გახთა საფუძველი არა მხოლოდ ლიტერატურისათვის, რომლებმაც არ ვიცი ალბათ უამრავი ტექსტი არსებობს, რომელიც ისაზრდობა ოიდიპოს მეფით, გახთა არა მხოლოდ მათთვის მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ლიტერატორებისათვის, თუმცა მე ვერ გავყოფდი ასე ძალიან ამ დისციპლინებს დღეს, ანუ სამეცნიერო დისციპლინებს რაღაც კუთხით და ლიტერატურულს, ძალიან მნიშვნელოვანი გახთა ფსიქოანალიზისათვის, ხომ, სადაც პირდაპირ ფსიქოანალიზის ავტორმა, ერთმა ცნობილმა ვენელმა ექიმმა, პირდაპირ ჩვენს ინსტინქტებს დაარქვა ის სახელები, რომელიც ჩვენ ვიცით სოფოკლესგან, სოფოკლეს პიესებიდან, ხო, ოიდიპოსის. ვთქვათ, კომპლექსი იქნება ესა თუ ელექტრას კომპლექსი იქნება ეს თუ სხვა თუ სხვა, რომელიც გნება, ვთქო, ან იგივე მედიას კომპლექსი და სხვა და სხვა, რომელიც თუ კი ასეთი რადიკალური არ არის ამბების კუთხით, ეხლა ნამდვილად ბევრს არ გადახდენია და ნურს გადახდება ოიდიპოსის ამბავი ან მედიას ამბავი თავისთავად, მაგრამ ეს გარკვეულ ინსტინქტებად მეტნაკლები სიმძაფრეთ ამ სიმსუბუქი ცხადია ყველა ჩვენგანში არის გადანაწილებული. პასიურად, ზოგ შემთხვევაში უფრო აქტიურად, ზოგან რაღაცა ტრანსფორმირებული ფორმით, მაგრამ პატარა-პატარა, ასე ვთქვათ, მცირედი კომბინირებული ფორმით, აი ეს კომპლექსები შესაძლოა ჩვენ აღმოვაჩინოთ, ან რაღაც მდგომარეობები, მოდი ასე ვთქვათ, თუმცა კომპლექსის ამ ტერმინის ხმარება არ გვინდა, შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ჩვენშიც აი ამ პერსონაჟებისგან წამოღებული. თვითონ ანუ არისტოტელესთვის ეს პიესა არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ელემენტების გამო, თუ როგორ ახდენს, ასე ვთქვათ, პროცესის აღწერას დრამატურგი, როგორ გვითრევს დრამატურგი თხრობაში, როგორ აწყობს დიალოგს, როგორ აწყობს სიუჟეტს და როგორ გამოხატავს თითქოს და ძალიან მინიმალური, ძალიან ეკონომიურად, საკმაოდ ეკონომიურად როგორ გამოხატავს ის მაქსიმალურ ტრაგედიას ფაქტობრივად ყველა წინადადებაში. სხვათაშორის შემდეგ უკვე მოგვიანებით ასეთი უცნაური რაღაცაც მიუხედავად ამ ტრაგედიისა, რატო ახსენე კათარზისი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ანტიკურ დრამატურგებზე ვლაპარაკობთ, ალბათ შესავალის სახით, ნუ ხა ძალიან შეიძლება დიდხანს ვილაპარაკოთ ძველ ბერძენ დრამატურგებზე, ძალიან შორს არ მინდა წავიდე, მაგრამ თავისთავად უკვე ჩვენ ამით დავინტერესდები, ძალიან დაგვეხმარება კონტექსტების გააზრება. კონტექსტების გააზრება თუნდაც დროის და ისტორიის კუთხით, იმიტომ რომ ნებისმიერი ავტორი, რომელიც შესაძლოა წერდეს თუნდაც ისეთ უნივერსალურ ტექსტს, როგორიც არის ოიდიპოს მეფე ან ორესტე ან მედეა, ის ყოველთვის არის დაკავშირებული თავის დროსთან, თავის ეპოქასთან და გამოხატავს თავის ეპოქასაც ისმის ამ ტექსტებიდან, ამ ნაწარმოებიდან აუცილებლად დროის სუნთქვა. როგორც ამბობენ ხოლმე, ხო, ეს პულსი ისმის. როგორი ვიმეორებ, უნივერსალურიც არ უნდა იყოს ის. ყოველთვის არის მიმული, ყოველთვის არის კავშირში. არასოდეს ეს ტექსტები არ არის არაადეკვატური იმ დროისათვის. როგორც ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ანტიკურ დრამატურგებზე, ჩვენ შეგვიძლია ეს ვთქვათ იგივე რასაკვირველი უილიამ შექსპირზე, რომელიც მათი მემკვიდრე თუ არა მათი თანაბარი დონის ასე ვთქვათ მწერალია, თუ ეს ნებისმიერი თანამედროვე კარგი დრამატურგი, ვთქვათ მე-20 საუკუნის თუ აგერ 21 საუკუნის დასაწყისის, ხო? ყველა კარგი ავტორი არის ბიბმული გარკვეული თვალსაზრისით თავის დროსთან, გამოხატავს ამ დროის ხმას, ამ ენას. ამიტომაც ამბობს სხვათაშორის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო კრიტიკოსი, რომ თქვათ იგივე ანტიკურ დრამატურგებზე, როდესაც ისაუბრობს, რომ ასე განასხვავებს ის მაგალითად ესქილეს, სოფოკლესა და ევრიპიდეს, რომელიც მათ ერთმანეთისგან აშორებს სულ რამდენიმე 10 წლეული, მაგალითად ევრიპიდესა და ესქილეს, იმიტომ რომ სოფოკლე და ესქილე კიდე მოესწრენ ერთმანეთს. ის ამბობს, რომ ესქილე გვიყვება ამბავს ღმერთებსა და ადამიანების შესახებ, ფაქტობრივად ნახევრად ღმერთებზე, სადაც ტრანსცენდენტალური არის სრულად შემოჭრილი ყოფაში და სადაც ღვთაებრივი ელემენტი დიდად წარმართავს ხილულად ჩვენს რეალობას, ანუ არის პერსონაჟი და ამ პერსონაჟის გვერდით დგას პირდაპირ მშობლობით ღმერთი, თქვათ აპოლონი, რომელიც ესაუბრება, რომელიც ელაპარაკება ორესტეს და ის ხილულია, ამიტომ ნახევარ ღმერთებს წარმოგვიდგენს, ანუ მეტაფიზიკურისა და ფიზიკურის აი ამ ჰიბრიდულ რეალობას აღწერს ესქილე. სოფოკლე წერს ადამიანებზე,
როგორიებიც ისინი უნდა იყვნენ იდეალურ შემთხვევაში, ამიტომ ოიდიპოსი პრინციპში იდეალური შემთხვევაა, როგორ გაივლის ბოლომდე ჯოჯოხეთ საკუთარი ქვეცნობიერისა თუ ცნობიერის და აი ამ ჯოჯოხეთის გავლით ის მოიპოვებს, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტებას და საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, საკრალურ დონემდე აღწევს, ასე ვთქვათ, გარკვეულ სიწმინდესაც შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ოიდიპოსი კოლონოსში ეს უკვე არის წმინდანის ამბავი, ნუ ეს ტერმინი არ იხმარება ანტიკურ საბერძნეთში, მაგრამ პრინციპში ესე შეგვიძლია ვთქვათ, და აი ევრიპიდე უკვე გვიყვება ადამიანებზე, როგორებიც ისინი არიან. ანუ ესქილე, ნახევრად ღმერთები, სოფოკლე, იდეალური ადამიანები, როგორებიც ისინი შეიძლება, ან შეიძლებოდა რომ ყოფილიყვნენ, და ევრიპიდე, რომელიც კომენტირებს. აი ადამიანები ასეთები არიან. აქ უკვე ჩანს, აი ამ მცირე განსაზღვრებაში, კრიტიკულ დეფინიციაში, უკვე ჩანს გარკვეული, როგორ ვთქვათ, ევოლუცია თუ პროგრესი, თუ გარკვეული პროცესი ჩანს. თუ როგორ 25 საუკუნის წინ ესქილეს დროს როგორი შეიძლება ყოფილიყო მიმართება ხელოვნების ტექსტის მიმართ და იმ პრობლემის იდეის მიმართ, რომელსაც ესქილე გამოხატავდა და შემდეგ როგორ გაადამიანურდა ეს პროცესი. ანუ როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კი ტრანსცენდენტალურ რეალობას აღწერს ესქილე, ამ ტრანსცენდენტალურობისგან როგორ დაიცალა უკვე ევრიპიდეს დროს. შეიძლება იგივე პერსონაჟებიც და ერთი სიტყვით როგორ დაიცალა ტრანსცენდენტალურობისაგან სამყარო და პრინციპში ევრიპიდეს პიესებში უკვე ადამიანი არის საკუთარი თავის ანაბარად არჩენილი. მაშინ როდესაც ესქილესთან ფაქტობრივად ყველა ნაბიჯს პერსონაჟებისას ზურგს უმაგრებს რომელიმე ღვთაება, ამიტომაც არის თავდაჯერებული ადამიანი. ადამიანი თავისი ნებით კი არ მოქმედებს, ის დარწმუნებულია რომ მოქმედებს სწორად, რა კი მას ინსპირირებს რომელიმე ღმერთი. ევრიპიდესთან ისინი უკვე მარტონი არიან. ისინი ვერ ხვდებიან რა უდაქნან. იმიტომ რომ ღმერთები გაქრენ ამ ყოფიდან. აღარ ერევა ასე, ან ფუნქციონალური აღარ არის ღმერთი, შეიძლება სწორედ იმიტომ ის რომ ადამიანმა გარიყა ის თავისი, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური თუ ემოციური სივრციდან. ეს ძალიან საინტერესოა. შემდეგ შექსპირი როგორ აბრუნებს ამას, ესეც კიდე ალბათ ეს უკვე დეტალური საუბრის საკითხი, იმიტომ რომ შექსპირიც რატო ამ მნიშვნელოვანი, მე როდესაც ორესტიაზე საუბრობ ხოლმე აგერ რეჟისორებთან გვისაუბრი ამ თემაზე, შექსპირიც ჰამლეტიც მოგეხსენება რომ ყველაზე ცნობილი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ასევე პიესა კაცობრიობაში, რომელიც არის სრულყოფილი ასევე დრამატურგიული თვალსაზრისით, ანუ არც ერთი კომპონენტი არ არის შემთხვევითი და ყველა ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა ყველაფრისა, რა ღირსებებიცაა აქ შექსპირის ჰამლეტს. შექსპირის ჰამლეტის სქემაც რასაკვირველია ემყნობა ორესტეას. იქაც არის შვილი, რომელსაც мама მოუკლეს, რომელსაც უნდა შური იძიოს დედაზე, ჰერტრუდაზე, ჰერტრუდას ორეული ესკილესთან ჩვენ გვყავს კლიტემნესტრა. იქაც არის ბიძა კლავდიუსი, აქაც არის, ასე ვთქვათ, კლიტემნესტრას საქმრო საყვარელი ეგისტოსი. ანუ სქემა იგივეა. ხომ რაღაც კუთხით, ახლა როგორ ვიტყვით რომ იგივეა, ახლა რამდენი ელემენტია, ხო, შექსპირთან, მაგრამ ისიც აი ამ და პრინციპში ის საზრდოობს ესკილესგან. როგორც ესქილე თავის დროზე, ასე ვთქვათ, მიიღო იმპულსები ჰომეროსიდან, იმიტომ რომ ჰომეროსმაც საიდანღაც მოიტანა ეს ამბები, ხო, თავის დაბაცხვით. ჰომეროსამდე ჩვენ არ ვიცით, კაცობრიობა უბრალოდ ჰომეროსის პროგრამად ვეღარ ჩადის, იმიტომ რომ ეს ამ გენიალური ტექსტებით იწყება, ვიმეორებ, აი ეს ევროპული დასავლური ლიტერატურა, ხო? ამიტომ შექსპირიც ამ სქემას იღებს, როგორ ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე ჰამლეტი, ამას ძალიან ხშირად უბრუნდებით ხოლმე ამ თემას, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესოა. ჰამლეტი, რაზეც მე ვლამბობდი, რომ ტრანსცენდენტალური რამდენად შემოჭრილი არის ადამიანის არსებაში, ჰამლეტი უკვე ისეთივე თავდაჯერებული არ არის, როგორც ორესტესი. ორესტესი დაფიქრების გარეშე კლავს კლიტემნესტრას. მასში როდესაც როცა ჰამლეტს ეძლევა ამის საშუალება, რომ ჰერტრუდაზე შური იძიოს, რა კი ის ინსპირირებულია მკვდარი მამის აჩრდილით, მამით, რომელსაც ის ვერ კლავს, ისევე როგორც ორესტესი არის ინსპირირებული მკვდარი მამით აგამემნონით, ის როდესაც შედის ჰერტრუდასთან, ის ვეღარ იღებს მისი მოკვლის გადაწყვეტილებას. მას არ შეუძლია რომ მოკლას. იმიტომ რომ ის მარტოა, ის საკუთარი თავის ამარა არის. ნუ ეს ძალიან მე ხშირად ვიხსენებ ხოლმე, რომ ერთმა განმანათლებელმა ძალიან სწორად თქვა, რომ აი ამ ორ რემარკას შორის დრამატურგებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს რემარკები, ხომ? ანუ მითითებები, დეფინიციები, როგორ ჩვენ აღვწერთ რამე ქმედებას. ესქილეს ერთ რემარკას შორის, სადაც ორესტესი დანას ჩასცემს გულში დედამის
და იმ მეორე რემარკას, იმ მეორე ეპიზოდს შორის, სადაც ჰამლეტმა შესაძლოა მოკლას ჰერტრუდა, არის თქვათ გვიანი ელინიზმი, არის რომაული ხანა, არის ბიზანტიური ხანა, არის ქრისტიანობა, ხომ? არის უკვე შუა საუკუნეები, არის უკვე რენესანსი, არის განმანათლებლობა კლასიციზმი და მთელი ეს ეპოქები, კულტუროლოგიური ეპოქები შეუძლებს ხდის, რომ ჰამლეტმა დანადაარტყას დედამისს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ეს ორი ერთი ა წერტილიდან ბ წერტილამდე მისვლის მთელი ევოლუციური პროცესი, როგორ გაიარა, ხო? თუმცა ახლა ჰამლეტზე შეიძლება დაუსრულებლად ლაპარაკი, მაგრამ ჰამლეტის ინტერპრეტირება არის სრულიად შეუძლებელი. საერთოდ ესეც ხშირად გვაბნევენ ხოლმე ლიტერატურას ცოდნეები, საერთოდ აქსიომატური აზროვნება ლიტერატურაში არ არსებობს, არც კინემატოგრაფში, არც თეატრში. რამდენი მკითხველიც არის, იმდენი ინტერპრეტაცია არის შესაძლებელი. რამდენი მაყურებელიც არის, იმდენი ინტერპრეტაცია არის შესაძლებელი. 2x2=4 ლიტერატურაში არ არის. 2x2=6 ან 8 არის. უმეტესწილად არასოდეს არ არსებობს გარკვეული რეცეპტი ან ერთგვაროვანი ახსნა განმარტება რაღაცისა. ანუ ლიტერატურა მუდმივად გაძრგვაძლებს ჩვენ მუდმივი ინტერპრეტაციის საშუალებას. ეხლა ოდისევსისა და ეხლა არ მინდა ძალიან გზად უკვე მართლა გადაგებაში რო არ გადამივიდეს, ერთსაც დავზენ რომ მოარული ამბების ციტირების კუთხით მეც ამას ხშირად ვიხსენებ ხოლმე ხორხე ლუის ბორხესის ფრაზას, რაკი მე ოდისევსი ასე ხშირად ვახსენე დღეს. ბორხესი ამბობს, რომ კაცობრიობა, როგორც არისტოტელე გვემნება, რამდენიმე ამბავს კი არ ყובה, საერთოდ ორ ამბავს ყובה. ორ ამბავს. ის ამბობს, რომ ეს არის ერთი ამბავი, როგორ ვერ დაბრუნდა 10 წლიანი ომის შემდეგ 10 წლის განმავლობაში სახლში ადამიანი და ამ ვერ დაბრუნების თავგადასავალი არის კაცობრიობის მიერ მოყოლილი და მეორე ამბავი ეს არის მოკლული ღმერთის ამბავი. ანუ პირველ შემთხვევაში ის იხსენებს ოდისეას, ოდისევს, სწორედ ოდისევსი ვერ ბრუნდება 10 წლის განმავლობაში ითაკაში და თქვენ გახსოვთ როგორი ვერ დაბრუნებაა ეს, რატომ ვერ ბრუნდება, რამდენ რამეს გაივლის. ის სანამ საკუთარ თავთან მივა, საკუთარ სახლში მივა, ხომ? ის ასაკსაც რამდენჯერმე შეიცვლის, ხომ? ის როგორც მოხუცი ეჩვენება ბოლოს აი ამ სახლში თავის სოლს პენელოპეს, ათენას მიერ მოჯადოებულს და ერთისოდ ყველა სუბსტანციას გაივლის, არამხოლოდ თავგადასავალს და კონძულებს, სადაც ის ზოგჯერ გონია რომ 3 დღე დარჩა და თურმე 3 წელი დარჩენილა და სხვა და სხვა. და მეორე ამბავი კი ეს არის, რასაკვირველია, ახალი აღთქმისეული ამბავი, ხომ? დიდი ამბავი, ასე თქვა, ჯვარცმული ღმერთისა. ესე ძალიან საინტერესოა. ხოლო რაც შეეხება ანუ ბორხესის გვეუბნება რომ ჩვენ ვართ ინტერპრეტატორები, მაგრამ მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია არა რას ვინტერპრეტირებთ, არამედ როგორ. არა რა, არამედ როგორ. როგორ ვახდენთ ამ ამბების თხრობას, ამ ამბების გადმოცემას, როგორ ვახერხებთ რომ ჩვენ ეს ამბები მოუყვეთ, ხომ? და ამიტომაც ალბათ ამ შემთხვევაში დასაწყისში ამიტომაც ვახცენებ პოსტმოდერნიზმს, თუმცა არ მინდა ეხლა რომ დაგამნიო ძალიან ბევრი რომ სხვადასხვა თემას შევეხო, მაგრამ თავისთავად პოსტმოდერნიზმის კულტურა გულისხმობს ამ გამოცდილებათა ხელახალ მუდმივ ინტერპრეტირებას. და ჩვენ ცხოვრობთ ამ კულტურაში, ამიტომ ჩვენთვის ეს კონტექსტები მნიშვნელოვანია. და დრამატურგებისთვის, რეჟისორებისთვის, აი ნინომ როგორც დასაწყისში თქვა, ეს არ არის მართლა ლიტონი ფრაზა, რომ თქვა ადამიანი კარგია, რომ რაღაცნაირად გარკვეული იყოს იმ პროფესიაში, მეტნაკლებად რომელსაც ის ასე თქვა, რომლითაც ის ცხოვრობს. ხშირ შემთხვევაში განცდა რჩება, რომ სრულად მოწყვეტილია ხოლმე ადამიანი კონტექსტებს და არ ხდება გააზრება რასთან არის დაკავშირებული. ამ დროს სინამდვილეში ყველაფერი დაკავშირებულია ერთმანეთთან. როგორც სოფოკლე გვეუბნება ამას, რომ თქვათ, ისაც შემთხვევითობა გონია სინამდვილეში დან დიდი ლოგიკის მატარებელია. ხომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რატომ თქვი პოსტმოდერნისტური კულტურაა და რატომ თქვი დასაწყისში რომ ლიტერატურისთვის თქვენთვის შეიძლება საინტერესო იყოს ეს, იმიტომ რომ მაგალითად პოსტმოდერნიზმის ისეთი თვალსაჩინო როგორც ადრე იტყოდნენ ხოლმე კრიტიკოსები, წარმომადგენელი უმბერტო ეკო თავისი ცნობილი რომანით ვარდის სახელი, ალბათ უმეტესობა შეიძლება წაკითხულიც კონდეთ, მოგესწრებათ რაზე აგებს თავის სიუჟეტ დეტექტივს. ხო, რომელიც საბოლოოდ ისეთივე უმნიშვნელო ხდება, როგორც საერთოდ ინტელექტუალური დეტექტივების ფინალია ხოლმე უმნიშვნელო. ის აგებს თავის დეტექტივს იმ ტექსტზე,
რომელიც შესაძლოა არსებობდა, შესაძლოა არც არსებობდა. ალბათ არსებობდა ისტორიულად, მაგრამ დაკარგული. ეს არის სწორედ არისტოტელეს პოეტიკის მეორე ნაწილი. უმბერტო ეკო თავის რომანში გვიყვება დაკარგული არისტოტელეს პოეტიკის მეორე ნაწილის შესახებ, სადაც არისტოტელე წერდა უკვე არა ტრაგედიაზე, როგორც მან მოგვიყვა და განგვის საზღვრა თავის პირველ ნაწილში, არამედ კომედიაზე. არისტოტელე გველაპარაკება სიცილის მნიშვნელობაზე, ირონიის მნიშვნელობაზე, იუმორის მნიშვნელობაზე, რაც არის გადამწყვეტი შტაბეშტილების და ასევე მობილიზების კუთხით მკითხველისა თუ მაყურებლის. და ეს სამწუხაროდ კაცობრიობისათვის არის დაკარგული ეს ტექსტი არისტოტელესი, მაგრამ აი უმბერტო ეკო მოიგონა რომანი, სადაც თითქოს დააღმოჩნდა ერთ-ერთ შუა საუკუნეობრივ მონასტერში არისტოტელეს პოეტიკის მეორე ნაწილი პოეტიკა, მაგრამ ამ პოეტიკას ანადგურებს ერთი ფანატიკოსი ბერი, რომელსაც არ უნდა რომ კაცობრიობამ გაიგოს თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს იუმორს, რამხელა მნიშვნელობა აქვს სიცილს. ის ამბობს რომ სიცილი ეშმაკისაა და ამიტომ კლავს ყველას, ვინც კითხულობს არისტოტელეს პოეტიკის მეორე ნაწილს, ყველაზე დიდი ავტორიტეტის ტექსტს. ბუნებრივია უმბერტო ეკო გვესაუბრება ასევე ამ ტექსტშიც ინტერპრეტაციათა მნიშვნელობაზე, ასე ვთქვათ, მუდმივ სიუჟეტების მუდმივ ცვალებადობაზე და მუდმივ, ასე ვთქვათ, რეფლექსიაზე გარკვეული არსებული სიუჟეტებისა, მაგრამ გვესაუბრება სწორედ ისე, როგორც უნდა გვესაუბრებოდეს პოსტმოდერნისტი ავტორი, ანუ ავტორი, რომელიც იაზრებს სხვათა გამოცდილებებს და ეს ამ ჩვენ ამ კულტურაში ვცხოვრობთ. ამიტომ ავტონომიურობა და მოწყვეტილობა არის სრულიად, ასე ვთქვათ, კონტრპროდუქტიული ნებისმიერი ადამიანისთვის და განსაკუთრებით კი ხელოვანისათვის, ხომ? პოსტმოდერნიზმის კულტურა და იმ ტიპის, ასე ვთქვათ, ნარატივი, რომელსაც თავაზობს უმბერტო ეკო, სწორედ ამას გულისხმობს, რომ შენ იაზრებ ყველა რამდენადაც შეგიძლია გამოცდილებას და ამ გამოცდილებას რაღაცნაირად შენში ახდენ, ამ გამოცდილების აკუმულირებას ახდენ შენ და ინტერპრეტირებ ამ გამოცდილებას ისე, როგორც შენ გთხოვს ამას, შენი საკუთარი, ასე ვთქვათ, პოზიცია გარკვეული ამბის თხრობის დროს, ან შენი დროა, შენი სოციუმი და სხვა და სხვა. ეხლა მე შეიძლება ესე დაუსრულებლად ვილაპარაკო, ამიტომ რამე შეკითხვა თუ გაქვთ, სიამოვნებით რამე კონკრეტულზე ან შემიძლია გადავიდე, ან არ ვიცი, როგორც გნებავთ, იმიტომ რომ მე მართლა შემიძლია ქადაგებით დავასრულო. მე მგონი ყველაფერი გასაგებია, დღესავით ნათელია. სპეციფიკურად მე რაღაც დღეს ფიქრობ რომ არ არის საჭირო ეხლა რაღაცა სტრუქტურაზე, სტრუქტურებზე საუბარი, ეხლა ძირითადად კი ანტიკურ დრამატურგიაზე გელაპარაკეთ, მაგრამ და მნიშვნელობაზე, მაგრამ ანტიკური დრამატურგია არ არის მხოლოდ ისტორიული ელემენტი. და არის ძალიან აქტუალური ყველა დროისათვის, იმიტომ რომ ჩვენი გვეხმარება სიღრმეებით და სიღრმეში შესვლაში, როგორ უნდა შევიდეთ თემაში ისე, რომ ასე ვთქვათ, სრულიად უკომპრომისოდ და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის სიბრალურის გარეშე ჩვენ აი ჩავყურყუმალავდეთ ბოლომდე თემაში, იმიტომ რომ ხსენ შემთხვევაში თანამედროვე კულტურას და თან ქართულ თანამედროვე კულტურას ახასიათებს ეს ზედაპირზე ტიტივტივი მუდმივი და ვთქვათ, ეს ძალიან მაღალი თამასა ანტიკური დრამატურგია, მაგრამ ეს იმ ტიპის მოდელებია, თან ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, ვთქვათ, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც პროფესიულად დაინტერესებული ვართ ამბის თხრობით, ამბის აწყობით, შეიძლება ეს ამბავი დიალოგზე იყოს დაფუძნებული, შეიძლება საერთოდ იყოს დიალოგი, ნებისმიერი სახის ამბის გადმოცემი. აი როგორ უნდა შევიდეთ, როგორ უნდა მართოთ ეს ამბავი, ამბები, როგორ უნდა მართოთ ეს სიუჟეტები და როგორ მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, მუდმივი ჰარმონიის ძიება, რომელიც აი დასაწყისში ვახსენე, რომ ყველაფერი დაემთხვას. არ იყოს კონტრასტები, რომელიც ჩვენ შეგვიქმნის უხერხულობის განცდას. როდესაც ჩვენ რაღაცა ნაწელში გვჯერა რაღაც ამბისა და რაღაც ნაწელში არ გვჯერა. რაღაც პერსონაჟისა გვჯერა, რომელიც რაღაც პერსონაჟის არ გვჯერა და მუდმივ კონფლიქტში ვართ ჩვენ თავთან, როგორც მაყურებლები, ან როგორც ავტორები, რომლებიც ხშირად ჩვენ ორიენტირებულები ვართ იმისათვის, რომ რაღაცა შეღავათი გაუწიოთ საკუთარ თავებს. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მეოცე საუკუნე ცალკე საკითხია, ძალიან ვრცელი სასაუბრო თემა, თუ როგორი დეკონსტრუქცია მოხდა ყველა იმ ფორმებისა და იმ სისტემებისა, რომელიც ერთი მხრივ მე ახლა ორი სიტყვით შევეხე ანტიკურ დრამატურგიაში და შემდეგ როგორ ეპოქების განმავლობაში როგორ ხდებოდა გარკვეული მოდელების შექმნა და მეოცე საუკუნემ ეს მოდელები როგორ დაშალა. მაგრამ ამ დაშლასაც, ამ შლასაც თავისთავად ხადია თავისი ლოგიკა აქვს, მაგრამ ამ ლოგიკაზე ალბათ მომავალში.
პრინციპში თავარი იდეა არის ის, რომ რაღაცაირად ყველას, თქვათ, უმეტესილად, ნუ მწერლებს, ოდესაც ეს ეხება საქმე, ხშირად შემხვდრი ხოლმე ისეთი მაგალითები, როდესაც თქვათ მწერალი არ ინტერესდება თქვათ ლიტერატურით. არის ესეთი პარადოქსი. რეჟისორი არ ინტერესდება სპექტაკლებით. თქვათ კინემატოგრაფისტი არ ინტერესდება კინოთი და სხვა. ამას არის უამრავი შესაძლებლობა. ეს შესაძლებლობები უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად. ჩვენ ამას მუდმივად უნდა ძალიან აქტიურები ვიყოთ ამ კუთხით, იმიტომ რომ ზღვა ინფორმაცია არსებობს. ისიც უნდა ვიცოდოთ, რომ ყველაფრის აღქმას და წაკითხვას და ნახვას ვერ მოვახერხებთ ვერაფრით. გამორიცხულია ეს. და მხოლოდ იმას წავიკითხავ და იმას ვნახავთ, რაც საჭიროა ჩვენთვის, რომ ნახოთ და მივიღოთ, იმიტომ რომ როგორც ადამიანებს, ასევე ცნობილი დიდი მწერლის თქმის არ იყოს, როგორც ადამიანებს, ასევე წიგნებსაც აქვს თავისი ბედისწერა და ხშირად წიგნის და ადამიანის ბედისწერა კავშირშია ხოლმე ერთმანეთთან, ამიტომ შემთხვევით არც ერთი წიგნი თქვენამდე არ მოვა. ესე იგი, ის წიგნი მოვა, ან ის კინო მოვა, ან ის სპექტაკლი მოვა, რომ თქვენთვის არის ამ წუთას მნიშვნელოვანი და ხო იცით, რომ ერთ წიგს მერე მეორე წიგთან მიყავხარ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მერე აი გაბატონ ნინოსავი დაიწყებთ პიესების წერაც ფარულად. კარგი, ძალიან დამწხა, უკვე ნათელი დამადგა აქ მართლა და თქვენის ნებართვით დავასრულებთ. მადლობთ. Thank you.